Ամերիկիս կինո ակադեմիա, Օկրոսկացի როგორ ցիկնա քեմիա, 2016-ի თუ Justin Bieber-ს Grammy-ակ, չեմի არ გამარჯობა ხორ მაგაცაც ხენია, გასულ წელს წავაგე მაკონახთან, კიდევ გაიწელს არ წავაგე დათვთან, ხომ არ თლა მობუგე, გადაამოწმეცია, მე თუ გაგას თამაშო ბექსა ერთად ხეცია, წელს პაჩულიემ ვერ მოარტყა All-Star-ი, სამაგიერო დიკაპრიო მაიღო Oscar-ი, მოყარე მოდელები დროა დაიწყოს, ფართი ბიჭები ვიქნებით მე Alejandro და Tom Hardy, და თვითონ Oscar-ი ღამესაც დროანათებს მას მერე რა წავიღე ყველგან თან დავათრევ მაგის დევნაში რა როლზე არ მივედი და ბოლოს უკვე როდესაც გადამეწურა იმედი მომცეს როგორც იქნა მომცეს ამ თემაზე ხარდაობა მორჩეს მადლობა ყველას არავინ გამომრჩეს დენი როცა სპორცეს ეს ჩემ უფროსმებს მომცეს როგორც იქნა მომცეს ამ თემაზე ხარდაობა მორჩეს მადლობა ყველას არავინ გამომრჩეს დენი როცა სპორცეს ეს ჩემ უფროსმებს მე თუ მკითხავ ოსკარი უნდა წამეღოშინ 2004-ში ავიატორში მაგრამ მაქცელს ავერიე მე ჯეიმი ფოქსში და ჩემი გამარჯვება გაიწელა დროში გოგიცვის ოსკარი მეკუთვნოდა ჯეკის როლში ასეთ ხალხს უვეუბნები ღადაობას მორჩი ტიტანიკმა აისბერგი ვერაფრით ვერ აიცილა და მაქცელს შემი ჯილდო ჯეკთან ერთად ჩაიწირა არ მეყოროვ ოსტრიჩი მანქანამდე ვიხოხე და რევენანტში ორ მაგად დავიქოქე დამარხეს ხოცხლადვე ბიზონის ხორცი ვჭამე შემზვერის ცხენის ტყავში წარმადგინეს ოსკარზე უკვე მეხუთედ ვერ გაუძლეს ცუნებას ან შეამჩნევდნენ როარც მე ვაპირებდი მოწუნებას ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და შემ ნიჭიერებაზე აღარავი გამათობს მომცეს როგორც იქნა მომცეს ამ თემაზე ხარდაობა მორჩეს მადლობა ყველას არავინ გამომრჩეს დენი როცა სპორცეს ეს ჩემ უფროსმებს მომცეს როგორც იქნა მომცეს ამ თემაზე ხარდაობა მორჩეს მადლობა ყველას არავინ გამომრჩეს დენი როცა სპორცეს ეს ჩემ უფროსმებს ჩემი ოქრო ჩემთან ჩემთან ჩემი ოქრო ბუნების დაცვა მომცეს როგორც იქნა მომცეს ამ თემაზე ხარდაობა მორჩეს მადლობა ყველას არავინ გამომრჩეს დენი როცა სპორცეს ეს ჩემ უფროსმებს